Ვაფშე არ არის ჩემს ტიპი, რაღაცები ხომ ვილაპარაკო რა. ჩემი საქმე რო სვა და მე რე ვილაპარაკო. პირველად ხო ბიოხაზარდი რა და 7 დღეში შექმნა ფორუმი. ლიდგე. მე რე იქ შექმნა რამოდენიმე პერსონაჟი და ერთ-ერთი პერსონაჟი იყო შარლი და ერთ-ერთი პერსონაჟი იყო მე. მე რე რაღაცა რომელიღაც პოსტა ჩვენი ბედი გადაიკვეთა და ისინი ერთად პოსტავდით ხოლმე. მაგრამ მე დომინანტი ვიყავ, ამიტომ სახელიც მე დავარქვი. ხასიათიც მე მოუფიქრა, საერთოდ დავა პროგრამ როგორც მინდოდა ისეთი ჩამოვაყალიბე რა. ხო და მე რე იყო პირველი კონკურსი. მე რე კიდე რა იყო პირველი. ნუ კიდე რამოდენიმე პირველი რაღაცა იყო მე რე და საბოლოო ჯამში ყველაფერი მშვენივრად არის რა. არჩქორის კონკურსი იყო პირველი დღე, როდესაც ვიგზანდი რომ მოთხრობებიდან ფულის გაკეთება შეიძლებოდა რა. იმიტომ რომ მანამდე არც ერთ შემოთხრობას ჩემთვის არანაირი ის არ მოუტანე რა ვიცი. შემოსავალი არავით არის საერთოდ და მაგ დღეს თან ძალიან არაფრთხილ მდგომარეობაში ვიჯექი, ველოდებოდი რაღაც როგორ აცხადებდნენ სხვადასხვა სახელებს, როდესაც ჩემი სახელი გავიგონდა თუ რა შულ 1000 ლარი ჩამოთვალა. ძალიან მაგარ ხასიათს დავდექი და მივხვდი რომ წერა მართლა ჩემი საქმე იყო. და რა ვიცი, მაგის მერე აღარ შეუშები უბრალოდ მაგ საქმეს რა. ყველაზე ხშირად მოთხრობებს წერ ერთ კონკრეტულ სკამზე. აი, აბოთ გემახსოვრება ჩემთავში რაღაც სატრიალო სალარძელი რო დგას. გვერდები გამოჭმული და რაღაც მწوانია დელი რო აფარი. აი მაგათ. ნუ 80% მართლა მთვრალი ვარ, იმიტომ რომ როცა საში მოდივარ საიდან ჩავამახრო ჯერ კომპიუტერი ჩავრთო. რაღაც ეს მოუსმინო ერთ ფორმას უყურო და ნუ მერე უკვე ხვდები რომ რაღაც კიდე მინდა რა. და ვიწყებ წერას. თუ სამწერლობას გადავწდი, მე უკვე წყალივით მდი საქმე, რაღაც მოთხრობას ვამთავრებ, ხურავ, დილით ვკითხულობ, აუცილებლად მომწონს. და სადმე ვაქვიყნებ რა. თუ ეგრე არ გამოდის, ესე იგი მოხდა არ ვარგა და 3 წანდები მაქვს, ესეთი დაახლოებით 1000 წალი დაწერილი რა. 3 წანდები დარჩენილები და არის ეგრე თავისთვის რა. ისინი ყველა რომ დაამთავრებინა, შეიძლება ერთი 8-9 ტონს მოვარტყარა. თითქმის ყველა ეწება გაგუძებით, იმიტომ რომ ვიცი რომ მეორე დღეს ბახმელით გამოგუძებდა და ამის სხვადასხვა ვარიაციები არის რა. თქვათ გიოს გაიგუძა ვანაში და ვიღაცა თქვათ სირზე ეჯდა ან რაღაც ეგეთი რა. ან ვიღაცა სარეცხვან ხანაში. ნუ კარჩო უმრავლოდ სხვა გაგუძებით იწება, მაგრამ ყველაფერი გაგუძებით იწება რა საერთოდ. ძირითადად საკუთარ თავზეც წერა. აი 10-დან 9 შემთხვევაში საკუთარ თავზეც წერა, იმიტომ რომ ყველა ძგარად საკუთარ თავს ვიცნობ რა. და ეს დანარჩენი 10% არის ხალხი, ვინც სხვადასხვა დროს ცხოვრებას შემხვედრია, სხვადასხვა ურთიერთობები მქონია და რაღაც დოზით გავლენა მოუხდენა ჩემს ცხოვრებაზე, ან დადებითად, ან უარყოფითად. ხო, რა ვიცი, ჩემი ახალი თხრობების კრებული, რომლებიც ალბათ პირველად ერთმანეთს ჩაიხუტებიან და რაღაც გამოვლენ რა. 40-45 წელს მოთხრობები როარი, ნამ საშუალო ასაკის მოთხრობები მაგათ ის გამოდის რა. კრებული. ის ძველები უკვე რაღაც 60-80-მდე ურტყავენ, ნაოჭი ენტრაკები აქვს. ისეთი ციგნი იქნება, რომ თქვათ ნაფტას რო თავში რო ჩაარტყა, შეიძლება მოკლას, მაგრამ თქვათ აი მერაბეშულის თავი გაუწიებს რა. ნუ გააჩნე ვისი თავი შეაფასებ ხე ძიგნის ისკეს რა. აღმართი არ მიყვარს და უმარილო საჭმელებ. კიდე პამიდორი, კიდე ბრაზილიის ნაგრები. მაგარი სირები არის. რა მიყვარს და პატარა ძუძუები მიყვარს. ხანდახან დიდი ძუძუებიც მიყვარს. გამხდარი გოგოები მიყვარს. კიდე араყი მიყვარს. მოსაწევი მიყვარს და რაღაცები მიყვარს კიდე რა, ზღარბები მიყვარს და რაღაც ეგეთი კლეუბები რა. არა, შენო შარლ თავისთავო შედის რა. ბუნება ყველაზე დიდი ზმაგაცია ჩვენი რა. და იქ რომ მივდივართ, იმენა ისეთი ტიპები ხდებით, როგორც მართლა ყოველ დღე უნდა ვიყოთ ურთიერთობებში, იმიტომ რომ იქ უფრო მეტად ვენდობთ ერთმანეთს და უფრო მაგარ გულას უფრო ერთმანეთი. დალიოც უფრო მაგარ ასტორებს მოწევაც, რა ვიცი, ჭიდაობას დაჟე და ეს. ხო და რა ვიცი, აი პროსტა თუ რამე ნატრომას მართლა ოდესმე და რომ კარგი დიხანია მქონდეს და ეს სიგარეტი და არაყი ჩემ დიხანიას ვერაფერს არ უშვებოდნენ.